Sopel Ruisi Stadionis teritoriis economikis saministrostvis usasqitulot gadatsemastan dakavshirebit Karelis munitsipalitetis Sakrebulos mier miqebuli gadatsqatileba gasachivrebulia. Adamianis uplebata tsentris yuristma, romelis mitsis gasqvisebis mozinaagmdegeta interesebs itsavs, sarcheli Khashoris sasamartloshi sheitana. Lekso Merebashvilis ganzkhadebit sajaro registris erovnulma saagentom khonebis saagentos uari utkhra aghnishnuli mitsis sakhmtsipo sakutrebashi gadatsemadze da akedan gamomdinare უფლება დამცველი მიიჩნევს, რომ ტერიტორია სოფლის საკუთრებაში დარჩება. Შეგახსენებთ, რომ ქარელის მერია რუისში არსებული 10.000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთის გასხვისებას რუსულ კომპანიას ეგეთმავდა. მოსახლეობის პროტესტის შემდეგ კი სასამართლოს პირველმა ინსტანციამ გულიაშვილის უწყებას ამავე ტერიტორიის აუქციონის წესით გაყიდვა უკრძალა. Ის ნაკვეთთან დაკავშირებით განკარგულება საკრებულოს უკვე გასაჩივრებულია, შეტანილი გვაქვს არჩელი ხაშურის რაიონულ სასამართლოში. Ამასთან მოგეხსენებათ, რომ საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტომ უკვე უარი უთხრა ქონების ეროვნულ სააგენტოს ამ მიწის ნაკვეთის სახელმწიფო საკუთრებაში რეგისტრაციაზე. Შესაბამისად მიმდინარეობს დავა ამ საკითხთან დაკავშირებით უკვე სასამართლოში.